მოგესალმებით, უყურებთ დღეს დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას, ახალამბებს კოლეგებთან ერთად მეირმა ბუზიაშვილი გაგაცნობთ. Ხაშურის მუნიციპალიტეტში, რომელსაც დაცლის საფრთხე ემუქრება, თაგვეთში, სადაც 8 ოჯახი ცხოვრობს, არაერთ პრობლემას უჩივიან. Მთავარი კი მოუწესრიგებელი საგზაო ინფრასტრუქტურა და გაზიფიცირება. სოფელში შემორჩენილი ადგილობრივები დასახლებისთვის მაღალმთიანი სტატუსის მინიჭებას ითხოვენ. Ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ თაგვეთს მოსახლეობისგან დაცლის საფრთხე ემუქრება. Ხაშურიდან რამდენიმე კილომეტრში მდებარე სოფელს რთული საყოფა ცხოვრება პირობების გამოტოვებენ. სოფელში არ აქვს ბუნებრივი აირი, მოსაწესრიგებელია საგზაო ინფრასტრუქტურა, ამორტიზებულია სოფელთან დამაკავშირებელი ხიდიც. Ადგილობრივები ამბობენ, რომ მათი პრობლემების გადაჭრის დაპირება ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან არაერთხელ მოისმინეს, თუმცა უშედეგოდ. Sasrapo ver gamova verapero dakchides. Patara makana gamodis egal. Akedan chaiqano ramitsi gamatqupi. Rame makanit. Ve egare. Khalkhis agaras khoros daitsalas upel. Ratom daitsala. Ramitsi ar aris azu. Sasrapo ak ar modis, gza ak ar ari. Magazie ro dakchides ar ari, araperi ak ar ari. Khalkhi agaramits khoros, vart sula. 4 ოჯახი ამ ზედაუბანში, 4 წქვეი დარჩა. გაზაფხულით გამოდიან და მერე მერცხლებით და გაფრინდებიან ქალაქში ყველა. ქალ სოფეს აგერ შეატყოდით, გზა და ყვალი არ აგვაქვს. შეგვპირდებიან აგერ, გავაკეთებთ, ვიმასკნით, გამოიყვანებენ პატარასა, დაყრიანით ადგილზე ხრეშსა და უშესრულდა ეს საქმეიო და ამიზეითა კიდე უფრო უარესი გზა არის. იქით უბანში კიდე უარესი. აქ ხან მე თვითონ გამამაქ ვილისი მყავს რაღაცაი და გამამაქ ხრეში მოიტანე დავაყარე ჩემეზობაკეში მე იამები იყო რაღაცა გავაკეთე უყურადღებობა ზედამხედველობის მხრივა რომ ძლებიც არიან როგორც მითხრეს კი არიან გლები არიან საქონელს ვერ გაუშვებ უპატრონთ ახლა გამოვრეკე საქონელი გავიდე ღელეში წყალსდალევენ და ზაფხულის პერიოდში თუ არ გაყე საქონელს აფუჭები მინდია ზარები მე რომ ზარების იმითი ცოტას თხილობი ათქვანო ცხოვრობ სულა სოფეში რა ყურადღება ჩვენ არავინ არ აგვაქვს ეს და არაფერია მარტო წყალი უაღრადენ მეტი არაფერი აქ არ არსებობს კიდევ ერთი საკითხი, რომლის გადაჭრაც თაგვეთის მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია სოფლისთვის მაღალმთიანი ზონის სტატუსის მინიჭება. ადგილობრივების თქმით, მათი შემოსავლის ძირითადი წყარო პენსია და სოფლის მეურნეობა. აღნიშნული სტატუსის მინიჭების შემთხვევაში ისინი გარკვეული შეღავათებით ისარგებლებენ, რაც მათ მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობას მცირედით მაინც გაუმჯობესებს. Gizari, ho problema. Gazi. Taba magamtianshi vart da argvadlevin magamtiani status. Rat argvadlevin arvitsit, sva arvitsit. Mi vart er ha problemebis shesakheb. Shesabavi. Ki, bevjel. Triagireba? Chidirobi taraperi. Magamtiani statusi ra shegavats moktsemt tken. Upro quradgeba mogvektseva katso da egari gza gaketeba, gazi gaketeba da egari ya. Tsis statusi qovli qelasvis. Dargia. Dakhmareba ragatsa da khalk sauchis da, is dakhmarebas kargia. Ხაშურის მუნიციპალიტეტის მერიაში აცხადებენ, რომ თაგვეთელების პრობლემის შესახებ ინფორმირებულები არიან და მათი გადაჭრის გზებზეც მუშაობენ. უწყებაში ამბობენ, რომ მოსახლეობის კეთილდღეობისთვის ქმედითი ნაბიჯები უახლოეს მომავალში გადაიდგმება. ის სტატუსის მინიჭება, რომელიმე სოფლისთვის, ეს თავიდან ბოლომდე დამოკიდებულია კანონზე. Როგორც იტყვის კანონი, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ დავემორჩილოთ კანონის მოთხოვნას. შესაბამისად, ჩვენთვის ცნობილია, რა საკვირველია ყველა ის პრობლემა, რაც თქვენ ახლა დააყენეთ და ჩვენც მუშაობთ ამ პრობლემების მოგვარებაზე. თუმცა რა საშუალებასაც მოგცემს კანონი, აი ამ თი სტატუსთან დაკავშირებით, მუნიციპალიტეტი იმოქმედებს ხოლო და მხოლოდ კანონმდებლობის შესაბამისად. დამოკიდებული არის რამდენიმე კრიტერიუმზე, მათ შორის არის მოსახლეობის რაოდენობაზე, მათ შორის არის მიგრაციის ხარისხზე, თუ შეიძლება ესე ითქვა, სხვადასხვა კრიტერიუმებია. ნებისმიერი სოფელი, რომელიც იღებს ან ვერ იღებს ამ სტატუსს, მოწმდება მხოლოდ და მხოლოდ ამ კრიტერიუმების მიხედვით, რაც განსაზღვრულია საქართველოს კანონმდებლობაში. გზასთან დაკავშირებით იქ ნამდვილად არის პრობლემა, რა საკვირველია, ჩვენ ვართ ინფორმირებული ამის შესახებ. ამ ეტაპზე მიმდინარეობს საკითხის შესწავლა, როგორც ვიცი, იქ რაღაცა ეს ეგრეთ წოდებული მოშვავებული არის მიწა და
მუნიციპალიტეტი სწავლობს ამ საკითხს, აი ამ იმის მიხედვით, რა შედეგებს მოგცემს შესწავლა ჩვენ, აუცილებლად შედგება პროექტი და ჩვენ მიმსჯელებთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება რომ გამოსწორდეს ეს საკითხი. Im შემთხვევაში თუ მოსახლეობის პრობლემებს ხელისუფლების წარმომადგენლები დროულად არ მოაგვარებენ, სოფელი სადაც ამ ეტაპზე რვა ოჯახი ცხოვრობს საბოლოოდ დაიცლება. Gorshi mamam shvili daqra 42 წლის მამაკაცს 30-ზე მეტი ჭრილობა გულმკერდის არეში აქვს მიყენებული, შემთხვევა გვიანღამით კომბინატის დასახლებაში მოხდა. Დაჭრილი მამაკაცის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმეა. Შვილის დაჭრაში ბრალდებული ოჯახის წევრის მიმართ დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახმკვლელობის მცდელობის ბრალდებით დააკავეს დანაშაული 13-დან 17 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Клиникаში შემოყვანილი იყო ახალგაზრდა მამაკაცი, სიმრავლობითი ჭრილობებით. Დაზიანებები იყო ძალიან მრავალგვარი და ბევრი. შესაბამისად გაკეთდა დიდი მოცულობის, ეგრეთ წოდებული ფართო მასშტაბის ოპერაცია. Აღდგენილი იქნა ფილტვის ქსოვილის მთლიანობა და პლევრა დრენირებულია. Კუჭი გაიკერა ორივე ადგილზე, პანკრეასი გაკერილია. Სამწუხაროდ მოხდა დაახლოებით 1 მეტრის სიგრძის ნაწლავის ამოღება, რადგან დაზიანებები იყო იმენ ადგილზე, რომ მისი შენარჩუნება ვერ მოხერხდა. Რამდენი ჭრილობა ჰქონდა მიყენებული და შეგიძლიათ? 30-ზე მეტი. Და დანით არის მიყენებული? Დანა თუ არა ვერ გეტყვით, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ბასრი საგნით. Ეხლა როგორ გამხდარა ამჟამად მისი მდგომარეობა? შეესაბამება გადატანილი ოპერაციის სირთულეს და სიმძიმეს და მიყენებულ დაზიანებებს. Შოკიდან ჯერჯერობით პაციენტი გამოსული არ არის, მაგრამ ჩანს რომ სტაბილიზაციის ფაზაში გადავდივართ. Არ ვიცი მამა შვილი დაშჭრაო, აი გავიგედა. Იცნობთ და თქვენ ამოჯა? Ვიცნობ, კარგი პატრიოსანი კაცია, ძალიან უმაღლესი აი რომელი თავის დღე და მოსწრება და შვილი ცუდი ბიჭი არ არის, ახლა თურქეთშიც ნამყოფია, ნამუშევარი არის. Ცდილობდა ზაპრავკაზეც უმუშავია, ხო და რავი დანარჩენი ახლა ყველაფერი ოჯახისას, ახლა 4 ბინა იქით ბინაში ცხოვრობდა, ზოგი კარის მეზობლის ოჯახს ვერ გაიგებდა, ყველასი საიდან ჩავიხდა. Აი კონფლიქტი ხშირად ქონდა ხოლმე? Არ ვიცი, ხო და ნამდვილად არ ვიცი. Აი რა ხარ ოჯახს იცნობდით? დაახლოებით რა საკის მამაკაცი არის დაჭრილი? კაცი 50 წლამდე იქნება რა, შეიძლება მეტი, შეიძლება ნაკლები. Каспи спортის სასახლეში каратеსა და ტაიკვანდოში სპორტსმენთა კვალიფიკაციის ასამაღლებელი შეჯიბრი გამართა, სადაც მონაწილეობას 6-დან 17 წლამდე ასაკის 60-მდე სპორტსმენი იღებდა. აღნიშნული შეჯიბრება მიზნად ისახავს სპორტსმენთა მაღალი რანგის ტურნირებზე გასვლას. Შეჯიბრში მონაწილე სპორტსმენებს შესაბამისი სახეობის სერტიფიკატები გადაეცათ. Каспи და სპორტი ძალიან დაახლოებით ცნებებია, განთქმულია კასპი თავისი სპორტული შედეგებით, მიღწევებით. დღეს ჩვენ ვიმყოფებით გაერთიანებული კასპის კარატეს სკოლების სემინარზე. ალბათ ხედავთ, რომ მრავალი სხვადასხვა თაობის ბავშვები როგორ მოდომებით ეუფლებიან კარატეს ანიბანეს და მე მიხარია, რომ კასპი ზოგადად არამარტო კარატე, არამედ სპორტის სხვა სახეობებიც, იქ ჭიდაობა ფეხბურთი და სხვადასხვა სახეობები განვითარებულია და სათანადო ყურადღება ექცევა როგორც ხელისუფლების მხრიდან, ასევე ადგილობრივი თანამშრომლების მიმართ. მე მიხარია, რომ კარატე სკოლას ყავს ისეთი წარმატებული მასწავლებლები, როგორც არის ალექსანდრე მაძულაშვილი და დათო დალაქიშვილი, მათი ხელმძღვანელობით იმედია, რომ მალე კასპელი კარატისტები თავიანთ თავს აჩვენებენ როგორც მთლიან საქართველოს, ასევე მთლიან მსოფლიოს. როგორც ხედავთ, არიან აქ სხვადასხვა ასაკის ბავშვები, არიან გოგონები და ვაჟები, რაც იმაზე მეტყველებს, რომ რაც ოლიმპიური გახდა კარატე, მithumetes ეს სახეობა, სპორტული სახეობა, მეტად პოპულარულია გოგოებშიც, მოზარდებშიც, ბავშვებში, ბიჭებში, ასე რომ არა მარტო მოზარდები, არა მარტო ბავშვები, სხვადასხვის დიდი ადამიანებიც, ასაკის ადამიანებიც არიან დაინტერესებულები და დაკავებულები. რაც შეეხება ბავშვების ჩართულებას, აუცილებელია ელია, რაც შეიძლება მეტი ბავშვი მოუწყვიტოთ ქუჩას, რაც შეიძლება მეტმა ბავშვმა მიიღოს ჯანსაღი ცხოვრების წესის რიტმი, ჩაევნან ჩვენ ფერხულში და რაც მთავარია, ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, ჩვენ ჩვენი ზე უფროსები, თქვა ჩვენი ფედერაცია,
რომ ხელი შეუწყოთ ბავშვებს და განვითარებას მით უმეტეს კაცში ამ სპორტის სახეობის. დღევანდელი ღონისძიება მიეძღვნა ბავშვების თანერგის საკვალიფიკაციო ასამაღლებლად. ეს იყო კიუს და გამოთვლის ასამაღლება როგორც კარატეში, ასევე ტაიკვანდოში. ბავშვებმა მონაწილეობა მიიღეს 6 წლიდან 16 წლის ჩათვლით. დაახლოებით 50-დან 60 ბავშვამდეა თუ არ ვწდები რა. Am calificatii să mă gândesc. Este arii caspis, scuadas cu grupele bici, sada cari funcționi de pentru că am modeni mecanie da. Este arii pirueli na bici caspis, ertiani ga ertiani bici da. Na trebuie da să completeze plătra. Tânărgis să mă gândesc să ciu ai misiat ușor. Mama valci, upro magali rangi și grupele bici miigo. Bășoama monatelova. Tu este arii cine băsa calificatii o camari. Mașin gauci de bat magali rangi și grupele bici miigo. Ba da amitom. E sarie te tipiro ba saciro sportsmenis roitvan dasaghuineblat da ganvitarebistus aris gamotsda sadats taviat tones ai magleben qovel 4 tves shertkhel tardeba sakvalifikatsio gamotsda ase kvia kiu da meri aris upe danebi shavi kamari da ase shemdeg zevit da bavshi romeli zadis 4 tves ganmavlobashi da tavis ragats chesabamis tones miagtsevs ის გამოცდაზე გადის და იმაღლებს შესაბამისი სერტიფიკატი გადაეცემა რომ მას აქვს ეს დონე და ამით განსხვავდებათ ჩვენ თუ როგორი დონის არის ის მოსწავლე ახალია მოსული თუ საკმაოდ რამდენი ხანებს მოვალია ყანა 5 წლიდან შეზღუდული არ არის და ამჯერად ჩემთან კლუბში რიცხებიან 30-დან მეტი წლოვნებისაც კი 5 წლიდან ყანა საკმაოდ წარმატებული ნაკრების მოსწავლეები არიან ნაკრებში ვარჯიშობენ ჩემთანაც ვარჯიშობენ ალენ ძალიან წარმატებულები. მინდა რომ გამოვიდე კარატეს მასწავლებელი. აქ სუდავდივო 2 თვე და შეჯიბრებზე ვარ გამოსული. ორი პირველი მედალის ადგილი მაქვს, ერთი კასპში და ერთი თბილისში. კარატეზე დავდივარ 8 წელია. წარმატებები არ მაქვს დიდად მიღწეული. ერთი პირველი ადგილი მაქვს კასპში აღებული. დანარჩენები მეორე და მესამე, ეხლა იყო კასპში შეჯიბრი, რომელიც წავაგე სამწუხაროდ, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ გავამჯობეს. Hobby რომელიც შემოსავლის წყაროდ იქცა. დიას ტრადიციულ რუბრიკაში 37 წლის ეკატერინე ბახტაძეს გაგაცნობთ ის პროფესიით პედაგოგია, მისი ხელნაკეთი ნივთები კი დიდ მოწონებას იმსახურებს. მე ვარ ეკატერინე ბახტაძე კასპიდან, ხელოვანი ხელნაკეთი ნივთებს ვქმნი ზოგადად შერეულ ხელნაკეთებს, თოჯინებს, ჩანთებს, ველოსიპედებს და ასე შემდეგ. ხელნაკეთი ნივთები ზოგადად დამაინტერესდა სადღაც 2 წლის უკან. ანუ სახში ვიყავი, რაღაცა ისეთი რა შეიძლებოდა ვიფიქრე გამეკეთებინა, ზოგადად დიზაინერობა მინდოდა, ჩემი ოცნება ყოველთვის ეგ იყო და ვიფიქრე რა შეიძლება გავაკეთო და გადავწყვიტე რომ ეს გამეკეთებინა. პირველი ჩემი ხელნაკეთი ის ველოსიპედი არის ბუხარზე რომ დევს. Პირველი იდეა მანდიდან წამომივიდა და მე ნელ-ნელა ზოგს ინტერნეტში მოვიციებ ხოლმე, ანუ ვუმატებ, ვაკლებ რაღაცას, კომბინაციას ვაკეთებ. რო წები ხამე ვფიქრობ დილით კიდევ რა შეიძლება მეტად გავაკეთო, იმას ვიმახსოვრებ ხან ვიხატავ კიდევაც რომ არ დამავიწყდეს დილამდე. მანამ ბავშვები გაიღუძებენ დილით მუშაობ, სადღაც 9 საათამდე. არ მაქვს იმის ფუფუნება რომ სახელოსნო ცალკე მქონდეს და მუშაობ მისაღებ ოთახში ჩემთვის აქ. დაწყებიდან დღემდე საკმაოდ დავაგროვე ნივთი და ახლობით თოჯინა მექნება შექმნილი 30-32 მაინც. ანუ ჩანთები ძალიან ბევრი გავყიდე და სადღაც 70-80 ესე ზუსტად კონკრეტული თან არ მახსოვს რაოდენობა. ველოსიპედი ძალიან ბევრი მაქვს გაკეთებული, სადღაც რა ვიცი შეიძლება 100 შეიძლება მეტიც, იმიტომ რომ ანუ ძირთადად თავიდან ველოსიპედზე ვმუშაობდი ხოლმე. ჩანთებზე დიდი დრო არ მჭირდება, სადღაც 2-3 საათი ესე რომ ზივარ, დავიწყებ უცბად მოვქსო, ავაწყობ 3 საათი სრული. ხელნაკეთებზე მაგალითად 1 საათი საათნახევარი მჭირდება. თოჯინაზეც ასე 2-3 საათი მაინც მჭირდება. ეხლა გუშინ გავაკეთე ერთი თოჯინა, დავამთავრე 80
სანტიმეტრიანი და 3 დღე დამჭირდა იმაზე მუშაობა. მშვიდდები უფრო თოჯინებს რო ვქმნი, ვთქვათ ხელნაკეთებს რო ვქმნი და ძალიან მიხარია, მე რა ძალიან ლამაზი გამომდის, ბავშვებსაც ვაჩვენებ ხო ლამაზია შვილებო რაღაცა ესე. მე სახელებს ვარჩევთ, აბა ამ თოჯინას რა დავარ. Su ყველანი ვართ ჩართულები, ანუ რაღაცა მეუღლე მისხავს ბიტონს, შვილებს რაღაც მონაწილეობას იღებენ, დიზაინს მაწვდიან, რომ როგორ შეიძლება კაბი შექმნა უფრო უკეთესად. ძალიან მინდა რომ განვითარდეს ჩემი ხელნაკეთი ნივთები და გავიდე ანუ საზღვრებს გარეთაც თუნდაც ქონდა შარშან ერთი შემოთავაზება იტალიაში, რომ გამეგზავნა ჩემი ხელნაკეთი ნივთები, ჩანთები გავგზავნე. ჩოხებს ვქსოვდი კიდე, ჩოხებიც გავგზავნე. კარგად მუშაობდი და რა ვიცი, მე ეს ვირუსმა შემიშალა ხელი. მინდა კიდე თოჯინების მრავალფეროვნება გავაკეთო ძალიან. ჩანთების ძალიან ბევრი იდეა მაქვს, კიდე სხვადასხვა დიზაინები გავაკეთო და სამომავლოდ ვფიქრობ, რომ დიზაინერობა განვახორციელო, რაც ოცნება მქონდა საერთოდ. პარლამენტის ყველაზე დიდი ოპოზიციური ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა ძალა ერთობაში ბოიკოტს წყვეტს და გაზაფხულის საპარლამენტო სხდომებში მონაწილეობას მიიღებს. ინფორმაცია მედიას ფრაქციის თავმჯდომარე მხატია დეკანოიძემ მიაწოდა. მისი თქმით, ბოიკოტის შეწყვეტის ძირითადი მიზანია პარლამენტში პატიმრობაში მყოფი ექს-პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის საქმეზე დროებითი საგამოძიებო კომისია შეიქმნას. ფრაქცია აპირებს სამსაკითხზე კომისიის შექმნის მოთხოვნა დაარეგისტრიროს. ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილებას მიესალმება, მართველი გუნდი კი მათგან მხოლოდ დესტრუქციას ელოდება. ჩვენი საპარლამენტო საქმიანობის ერთ-ერთი ძირითადი ღერძი, რა თქმა უნდა, იქნება საჯარო მხილება რეჟიმის, თუ როგორ ეპყრობა რეპრესიული ინსტიტუტების გამოყენებით მიხეილ სააკაშვილს რეჟიმი. მე მაქვს ხელში ეხა საპარლამენტო საქართველოს პარლამენტის დადგენილება საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მიმართ შესაძლო ძალადობრივი შეურაცხყოფელი არაადამიანური და დამამცირებელი მოპყრობის ფაქტის შემსწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიაზე. ჩვენ ვიმუშავებთ ჩვენ კოლეგებთან, ვიმუშავებთ ოპოზიციასთან იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კომისია რაც შეიძლება მალე ამოქმედდეს. ასევე ჩვენ მოვითხოვთ ამ კომისიაზე მათ შორის მიხეილ სააკაშვილის წარდგენას და მის გამოკითხვას. ჩვენ გვესმის, რომ საქართველოს პარლამენტი ეს არ არის, რა თქმა უნდა, ბოლომდე ლეგიტიმაციის მქონე სახელმწიფო ინსტიტუტი. ჩვენ გვესმის ყველას ძალიან კარგად და მესმის იმ სკეპტიკოსების, რომლებიც ამბობენ, რომ დიახ, ლეგიტიმაციის მქონე არც ერთი სახელმწიფო ინსტიტუტი არ არსებობს დღეს საქართველოში. ჩვენ ყველას გვესმის, რომ ეს არის ტრის ბანაკი. დიახ, საქართველოს პარლამენტი ქართულმა ოცნებამ გადააქცია ტრის ბანაკად, სადაც აუცილებელია, რომ ეს ადამიანები მარტო არ დავტოვოთ, არამედ ტრის ბანაკში ქონდეს ჩვენი ხმა. კარგი იქნება თუ ოპოზიციაში მოგროვდება საჭირო რაოდენობა სხვადასხვა მიმართულების, სხვადასხვა საგამოძიებო კომისიების შექმნისთვის, გულისხმობ ანტიკორუფციულს, გულისხმობ თუნდაც მესამე პრეზიდენტის თან დაკავშირებულს, თუნდაც 5 ივლისის მოვლენთან დაკავშირებულ საგამოძიებო კომისიებს. ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი ინფორმაცია საგამოძიებო კომისიებთან დაკავშირებით, უფრო მეტი ინფორმაციის ცნობა, უფრო მეტი დეტალის ცნობა კომისიის მიზნებთან დაკავშირებით და მხოლოდ ამის შემდეგ განვაცხადებთ ჩვენი მხარდაჭერის შედევა. ესე წინასწარ არანაირი წინააღმდეგობა არ მაქვს საგამოძიებო კომისიებზე მხარდაჭერის, მაგრამ ჩვენ გვჭირდება მეტი ინფორმაცია იმისთვის, რომ დასაბუთებულად განვაცხადოთ კომისიაში მონაწილეობის შესახებ. საგამოძიებო კომისიები, რომელიც იქნება ინიცირებული ოპოზიციური პარტიების მიერ, მათ ჩვენ რა თქმა უნდა სერიოზულად განვიხილავთ და იმ შემთხვევაში, თუ ეს კომისია ემსახურება სიმართლის დადგენას, რა თქმა უნდა, ჩვენ ასეთ კომისიების შექმნას ხარს დაუჭერთ. ჩვენ არ მიგვაჩნია აუცილებლად და საჭიროდ ამ საკითხთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნა, მაგრამ ვინაიდან ჩვენ კოლეგებს ასე მიაჩნიათ, ჩვენ გვინდა რომ
გავუცვალოთ მათ ჩვენი მხარდაჭერა იმაში, რომ მომავალში, როდესაც ჩვენ დაგვჭირდება საგამოძიებო კომისია, ისინიც დაგვეხმარებიან ამის შექმნაში, რომ ოპოზიცია ერთმანეთთან ვითანამშრომლოთ. რაც შეეხება შემოსვლას, ჩვენ ჯერაც არ ვიცით, რანაირი შემოსვლა ეს, იმიტომ რომ ნაცვალ მოძრაობა აქამდეც არაერთხელ შემოსულა პარლამენტში. კარგია, რომ ვრუნდებიან, იმიტომ რომ ის ბოიკოტი თავიდან ბოლომდე იყო ამაო, თანმე არ მესმის იმ ბოიკოტის. ხელფასს ვარ დაგეკვირდეს, რომ მოდიხარ კომიტეტების ხდომების წიხელს რომ მოაწერ და მერე ვითომ ბოიკოტში ხარ და არ შემოდიხარ, ესე იგი მუშაობა გეზარება. ეს იყო სინამდვილეში ნაცვალ მოძრაობის ეგრეთ წოდებული ბოიკოტი. აფერ ბოიკოტი არ იყო სინამდვილეში. კარგი იქნება თუ ჩაერთვებიან საპარლამენტო საქმიანობაში აქტიურად, კარგი იქნება თუ მათი საქმიანობა არ შემოიფარგლება მარტო მაგიდაზე ახტომით და რეალურად ვიმუშაოთ იმ პრობლემებზე, რაც ამ ქვეყანას აქვს. ნომერ პირო გასაგები ხა ნაციონალური მოძრაობისთვის თავარი ამოცანა რაღაცა მოახერხონ სააკაშვილთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ქვეყნის თავარი ამოცანა არ არის. მათ არაერთხელ თქვენს, რომ ისინი არავითარ შემთხვევაში არ შემოვლენ პარლამენტში, რომ ეს არის არალეგიტიმური პარლამენტი, შემდეგ შემოვიდნენ პარლამენტში, შემდეგ კიდევ გავიდნენ და სააკაშვილის მოწოდების თანახმად თქვენს, რომ ყველანი დაწერდნენ პარლამენტიდან წასვლის შესახებ განცხადებებს, შემდეგ თქვენს, რომ შეინარჩუნებენ მანდატებს იმისთვის, რომ სააკაშვილი მოინახულონ, შემდეგ სააკაშვილმა მოუწოდა და თქვენს, რომ გათავისუფლების კომიტეტებს შექმნიდნენ სააკაშვილის გათავისუფლების კომიტეტებს ყველა ქალაქში, ყველა დაბაში, ყველა სოფელში, ყველა ქუჩაზე, ყველა რაიონში, ყველა რა ვიცი კვარტალში, არც ერთი მსგავსი კომიტეტი არ შექმნილა. დღეს ლაპარაკობენ, რომ პარლამენტში დაბრუნდებიან და დაახლოებით რასაც უყურებთ დღეს ბათუმში, როგორც იქცეობდნენ, ეს აბსოლუტურად ხულიგნური ქცევა. ხვდებით, რომ აქაც იგივეს გააკეთებენ, ხო, გააგრძელებენ იმ ხულიგნობას, რასაც ქვია მაგიდებზე ახტომა, პარლამენტის თავმჯდომარის ტრიბუნის დაკავების მცდელობები და ასე შემდეგ, სხვა მათგან რაიმე რაციონალური წინადადება ნაკლებად არის მოსალოდნელი. 28.82% კოვიდის გავრცელების დადებითობის მაჩვენებელი უპრეცედენტოდ მაღალ ნიშნულზე, ასეთი მონაცემი ეპიდემიის გავრცელებიდან დღემდე არ დაფიქსირებულა. გასულ დღეღამეში 13.150 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და გარდაიცვალა 35 პაციენტი. განსაკუთრებით მომატებულია ვირუსის მაჩვენებელი ბავშვებში. გასული კვირის განმავლობაშიც რამოდენიმე ათეული ონლაინ კლინიკა და ოპერატორი დავამატეთ. ვამატებთ ასევე მიმდინარე კვირის განმავლობაშიც. რაც შეეხება ომიკრონის მიმდინარეობას, დღეს იცით, რომ გვაქვს 13000 შემთხვევა. აქტიური შემთხვევების რაოდენობა არის 150000. აქედან ჰოსპიტალში მკურნალობას აგრძელებს დაახლოებით 5000 ჩვენი თანამოქალაქე. ამ კუთხით კიდევ დავამატებთ ონლაინ კლინიკებს. ოჯახის ექიმები 2500-ზე მეტი ოჯახის ექიმია ჩართული და პრიორიტეტულად ისინი უკავშირდა ზარებს აკეთებენ პირველ რიგში იმ მოსახლეობის იმ ნაწილთან, რომელიც არის დაკავშირებული ქრონიკულ დაავადებებთან და სხვა გართულებების რისკი სადაც არის. COVID სტატისტიკა, რა თქმა უნდა, ქვეყანაში ჯერ ისევ მაღალია, თუმცა ჩვენ და ასე ვთქვათ გასახარად ბავშვებში ომიკრონის შტამი არ არის იმდენად მწვავე, არ მიდის იმდენად რთულად. ამიტომ უნიშნელოვანესია, რომ ჰოსპიტალიზაცია მოხდეს საყურადღებო პაციენტების, რისკის ჯგუფის მქონე პაციენტების. პირველივე სიმპტომების გაჩენისას უნიშნელოვანესია, რომ მშობელმა ჩართოს პროცესში ოჯახის ექიმი და მოხდეს დინამიკა კის და რაღაცა მეთვალყურეობა ოჯახის ექიმის ქვეშ. მხოლოდ მან უნდა განსაზღვროს, რამდენად პაციენტი საჭიროებს ან არ საჭიროებს, ვთქვათ, ჰოსპიტალიზაციას. ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი ისეთი მაღალი არის, როგორც დელტა ზღვროს და ამის ერთ-ერთი ნათელი დადასტურება თავისუფალი საწოლების რაოდენობა ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, რომ მესამე კვირაა მატება ინფიცირების მაჩვენებლის, 2500-ზე მეტი თავისუფალი საწოლია დარჩენილი. სტაბილიზაცია იქნება თებერვლის მეორე ნახევრიდან და ასევე მინდა აღნიშნო, როგორც სწრაფად მატულობს შემთხვევები, ასევე მოლოდინი გვაქვს, რომ ეს ერთივე სწრაფი იქნება შემთხვევების კლება და თებერვლის მეორე ნახევრიდან უკვე ალბათ ჩვენ გვექნება მეექვსე ტალღის დაღმავალი პერიოდი. აქ არის საკმაოდ კარგი სცენარი დღეს, რასაც ვაკვირდებით, როდესაც მიმდინარეობს ეს დაავადება ზემოსასუნთქი გზების დაავადების მსგავსი, ეგრეთ წოდებული გრიპის მსგავსი მიმდინარეობა ახასიათებს. უნდა აღინიშნოს, რომ გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევა, მაგრამ უმრავლესობა მიმდინარეობს საკმაოდ მსუბუქად. შესაბამისად, დღეს პირველი ამოცანა არის, ეს არის ბინაზე პაციენტების მოვლა, მათი ინფორმირება.
COVID-tan brzolis miznit Eurokavshiris Sakartvelos kidev ertkhel gadasem samedicino aghchurvilobas 190 jangbadis koncentratori 2000 pulsis mzomi da sva samedicino moqobilobebi dges Eurokavshiris selchma respublikur savadmqoposhi piradat gadasa. Ghonizdzebas jandatsvis ministris muadgilets esreboda. Cât mă gândesc, soplis ambulatorii obișnuiți as odmoti, jambătis concentratorii, numele tălne nici nu lovanie, jambătis uzume obișnuiți, binaze, când se potrivi tu pacienti aris, sășoal simți bistam mici hospitalizații, arabi sau cele băli magram mas, da echmare ba jambătis terapia, amisi cam o gândă bis, cam o cele ba o cantar soplioși cât știa de ce în mai câte măceile ba daiți on, am scăpat practic este cam o gândă. Telemedicina scheliseț, roba în proiectii sașuale, bit soplis ambulatorii, epsa da savad, mhopoepsi, ikneba es aparatura. Ritac gaum claude bian rogorskovit schramet, ises hodaua de peps. Ezgahlopt nam dulat sasit soclohciurilo baromedic, daeh mareba sakartolos janda sui sistemas klinikuri martuis procesi. Globalurat ezahciurilo baris zalian mothovnadi. Ezahciurilo bagadaece ma ambulatorii, eps soplat zadat daeh mareba ekimeps, da sa medicino personals, șemtuhoe bismartuași. Ასეთ გახლდათ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია მე ხვალამდე დაგემშვიდობებით მშვიდობიან ღამეს გისურვებთ ნახვამდის.